ეთერში ახალი 12-ზე წუხელ ბოლნისში ქართული ოცნების წევრი ნოე ახაშვილი სამართალდამცავებმა ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე დააკავეს. როგორც დაკავებული შვილი ელენე ახაშვილი ამბობს, მანქანიდან გადმოსულმა პოლიციის თანამშრომლებმა ნოე ახაშვილი ძალის გამოყენებით ყველანაირი ახსნა-განმარტების გარეშე ჩასვეს ავტომობილში და წაივანეს. მის შვილს კი ტელეფონი წაართვეს, შემდეგ კი სამართალდამცავებმა ტაქსის მძღოლებს მისცეს მითითება, რომ ელენე ახაშვილი ტერიტორიიდან არ გაეყვანათ. კოალიციის წევრებს პოლიციაში ნოე ახაშვილის დაკავების მიზეზი არ განუმარტეს ადვოკატმა კობახიძემ. დაკავებულთან გასაუბრება მხოლოდ მას შემდეგ შეძლო, როდესაც ის ბოლნისის პოლიციიდან მარნეულის რაიონულ სამმართველოში გადაიყვანეს. გააჩერეს მამაჩემი და დაუწყეს ჭიკაობა ჩაჭიკი მანქანაშიო. მამაჩემმა კითხა რატოო, რის გულისთვისო, ანუ არაფერი არ უთხრეს, ჩაჭიკიო და ჩააგდეს მანქანაში. მე გამომეკიდა ორი პოლიციელი, ერთი მიტრიალ და მეორე უკან მანქანისკენ დაბრუნდა, მეორე მე ჭიკავებოდა და ჩამომართვა ტელეფონი. მოსულები ვართ აქ, როგორც გითხეს, მიმდინარეობს ნოე ახაშვილის დაკითხვა, ისე რომ არც ადვოკატი ესწრება, არც არავინ აბსოლუტურად. არის 76-ე მუხლი და 77-ე მუხლი ადმინისტრაციული სამართალდამცავებმა კოდექსისა და ედავებიან პოლიციის დაუმორჩილებლობას და წინააღმდეგობას. ამ დროს კაცი გაუგნებულია, უბრალოდ არის ეს მობილური ჯგუფის ხელმძღვანელი ბოლნისის რაიონში, ჩვენი კოალიციის, და იმდენად აქტივისტია, რომ უნდათ რაღაცნაირად უგულებელი ხონ, როგორც თვითონ ამას ამბობს, რომ გაანეიტრალონ მისი მოქმედები, აქტიური მოქმედებები.